ლაიონ აუქციონის ავტოსადგომზე ავტომობილის შეძენის უპირატესობა დაბალი ფასია. დღეს განვიხილოთ სამი ავტომობილი და ვნახოთ რა ფასად შეძლებთ მათ შეძენას ჩვენთან და რა არის მათი რეალური საბაზრო ღირებულება. 2021 წლის Mazda CX-5. ჩვენთან ამ მოდელის ღირებულება 12 500 დოლარია. ხოლო რა დაზიანებაც აქვს, ამის შეკეთებას 2500-დან 3000 დოლარამდე სჭირდება. ამ ავტომობილის საბაზრო ღირებულება კი 18 500 დოლარია. რაც ნიშნავს, რომ ჩვენთან 3000 დოლარით ნაკლებ ფასად იყიდეთ. 2021 წლის Lexus GX 460. ამ მოდელს Lion აუქციონში 30 500 დოლარად იყიდი, უკვე იდეალურად აღდგენილ და შეკეთებულ მდგომარეობაში. რაც შეეხება საბაზრო ფასს, დაახლოებით იწყება 35 000 დოლარიდან. ჩვენთან კი 4500 დოლარით ნაკლებ ფასად შეიძენ, თანაც დღესვე. 2021 წლის Audi Q5. ამ მოდელს ჩვენთან მცირე დაზიანებით 21 500 დოლარად იყიდი. იგივე მოდელის საბაზრო ფასი კი იწყება 28 000 დოლარიდან. თუ იდეალურ ავტომობილს ეძებ და თან საუკეთესო ფასად, მოდი Lion აუქციონის ავტოსადგომზე და შეარჩიე შენთვის სასურველი ავტომობილი დღესვე.